çok şey var. Defada çolaz emirli var. Samudam uşanamaz. Anzarev da sem da qovontvis ravits da lurjebebits khonda saxeze fotoebits nakhe da rodesats da ijires musamartles giraoti aruna gamo eshva im musamartles una da isajos da mqlet samdamu patimrobas uitqo ganzrav qlelobaze ro shemoigon alba tsiklis dascha meore tkhel saramina agaragmartas tsolje rogonasi dedis bizashvili va is iqom qleli da aruna gamo eshva no qpilqo tsikhish savit ro arganitas uqle da armoxteboda is qleloba ვიხოთ მარიამის ბრალობისთვის სამართლიანობა რო ახსოვთ ეს სამუდამო პატიმრობა უნდა მიესაჯოს რომ გამოვიდეს შეიძლება ოჯახის წევრებსაც დაუშავოს ისე რა თქო სამართლეც უნდა დაისაჯოს იმიტომ რომ ვის საფუძველზე ან თავისუფლებდა იმ მას მოძალადეს თუმცა თავად მოითხოვა დაზარალებულმა და მისმა ოჯახის წევრებმა რომ ის გათავისუფლებდა იმიტომ რომ არჩენალი იყო ოჯახის მეტყობა ემუქრებოდნენ, თორე არ არსებობს. აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე დაზარალებული მხარის ინტერესებს იცავს ორგანიზაცია საფარი. მოგახსენებთ, რომ მოსამართლემ რისკები არ შეაფასა სწორად, ვინაიდან აშკარად ჩანდა საქმის გარემოებებიდან გამომდინარე, რომ საფრთხე იყო ფემიციდის, ვინაიდან ბრალდებულის მხრიდან ადგილი ჰქონდა სიცოცხლის მოსპობის მუქარას. მოსამართლე ვალდებული იყო შეესწავლა საქმე ინდივიდუალურად და შეეფასებინა აღკვეთილ ღონისძიების სახით გირაოს გამოყენების მიზანშეწონილობა. მაღალი რისკებიდან გამომდინარე, მოსამართლეს უნდა შეეფარდებინა პატიმრობა, რაც უზრუნველყოფდა ქალის სიცოცხლის დაცვას. მოკლულის დედა არის მისი უფლება მონაცვლა და შესაბამისად ჩვენ როგორც დაზარალებულმა მხარემ მოვითხოვეთ საქმის მასალების გადმოცემა, რომელიც ჯერ არ გადმოგვცემია ჩვენ და გვეუბნებიან რომ 3 დღის ვადაში გადმოგვეცემა, არა და უფლება გვაქვს რომ მაშინვე მივიღოთ დაუყოვნების.